თასი უნდა შეიქმნას სარეაბილიტაციო ცენტრები, ეს უნდა იყოს დასახლებები, საშუალოდ 100 კაცზე, 100 ნარკომანზე, უნდა ხელმძღვანელობდეს ერთი ვორდონი, შერიფი, ერთი ხელმძღვანელი, სამხედრო ან ვეტერანი, პლუს 10 კაცი მისი დამხმარე, ანუ 100 კაცი, ერთი შერიფი ან ხელმძღვანელი და 10 სამხედრო. ესენი უნდა იყონ გაყოფილი 10 ჯგუფად და ეწეოდნენ 3-4 სახის საქმიანობას. ყოველ დღე დილას ვარჯიში, მერე საზღვრის პატრულირება კავკასიის სასაზღვრო ზონებში, მეცხოველეობა, მეცხვარეობა, მეთევზეობა. ერთი ასეთი დასახლების შექმნის ღირებულება იქნება დაახლოებით 1 მილიონი დოლარი, რაც სახელმწიფოსთვის არაფერი არ არის. ანუ 7-8000 თუნდაც ნოლიდან ასეთი ნაგებობა, სტრუქტურა შეიძლება კაპიტალური კარავი, რომელშიც მთის პირობებშიც მთელი წელი შეიძლება თავისუფლად ცხოვრება, დამთვარი რა თქმა უნდა. ცენტრში ან აღდგენილი სოფელი, ათასობით მიტოვებული სოფელი გვაქვს ჩვენ მთაში, იგივე ხარჯად. ამ ნარკომანს სურვილის შემთხვევაში შეუძლია თან დაიყვანოს ცოლი ან და ან დედა ან ვიღაცა, თუ ასეთი სურვილი ექნებათ, და აი 100 ასეთი ავადმყოფი იძულებით გადაადგილებული სარეაბილიტაციო ასეთ ცენტრში. ცენტრში ტაძარი, ფსიქოლოგი, ბიბლიოთეკა, მორჩა, დილიდან შრომა, ფეხზე ელექტრონული ბრასლეტები, რათა მათ დაყენებულ რადიუსში იქით ვერ შეძლონ გაქცევა, და რა თქმა უნდა სუსისხლი და მკაცრი კონტროლი, რომ ამ ძალოვანებმა თვითონ არ შეიტანონ იქ ნარკოტიკები და არ დაიწყო ნარკოტიკებით ვაჭრობა ან ნარკომანებზე. ამას უნდა აკონტროლებდეს უშიშროება, უმკაცრესად კამერების, ტექნიკური საშუალებების ძალით, და ვისაც დაიჭერს ეგეთ ძალოვანს, უმკაცრესად უნდა სჯიდეს, უფრო მკაცრად ვიდრე ამ ნარკომანებს. 100 ასეთი სოფელი წელიწადში, ეს არის 100 მილიონი დოლარი. ჩვენს ქვეყანას ეს ნამდვილად შეუძლია არსებული ბიუჯეტის პირობებში. 10 წლიანი პროგრამა და გამოდის დაახლოებით მილიარდ დოლარიანი ინვესტიცია. ანუ კიდევ ერთხელ, მილიონი დოლარი თითო ასეთ დასახლებაზე, 100 ასეთი დასახლება 100 კაცზე, ანუ 10000 კაცზე წელიწადში. ეს მასშტაბური პროგრამა უნდა იყოს და 10 წელიწადში 100000 კაცზე 1000 ასეთი დასახლება. უნდა ავასახლოთ თაში 100000 ნარკომანი. რა პერიოდით უნდა იყონ ეს ადამიანები ამიძულებით სარეაბილიტაციო პროგრამაში, ეს უნდა სპეციალისტებმა თქვან. ჩემი აზრით, 1 წელიწადზე ნაკლები უბრალოდ აზრი არ აქვს. მე პირადად ვთვლი, რომ 3 წლიანი ვადები უნდა იყოს ამ გამოსასწორებული პროგრამისა, და ამრიგად ვთქვათ, 10 წლის განმავლობაში ეს ხო რაღაც ხაზოვანად არ მოხდება, დაგროვებით ჩვენ გავატარებთ აი ამ პროგრამაში ჩვენი მოსახლეობის ნარკომანების რაღაც მნიშვნელოვან ნაწილს. ეს ხალხი გადარჩება, დაუბრუნდება ნორმალურ ცხოვრებას, არსებულ შვილებს უკეთესად მოულის, ახალ ოჯახებს შექმნის, გენოფონდი გამოსწორდება, დემოგრაფია გამოსწორდება, შეიქმნება სასოფლო სამეურნეო დოვლათი, რომელიც აუცილებლად დააბრუნებს ამ ინვესტიციებს სახელმწიფოსთვის, აღარ გაედინება ეს გიგანტური ფოლი ნარკოტიკებში ქვეყნიდან, და რაც თავარია, ფსიქოლოგიური, ზნეობრივი და დისციპლინარული თვალსაზრისით ქვეყანა გამოსწორდება. ამისათვის საჭირო არის რკინის დისციპლინა, ურჩი ასეთი ნარკომანების მკაცრი სასჯელი, კარცერი იქნება ეს თუ სხვა სახის სასჯელი, ან უკიდურეს შემთხვევაში მათი უბრალოდ ციხეში გადაყვანა, სადაც მათ უარესი პირობები უნდა ელოდებოდეთ და მათ უნდა ერჩივნოთ მთის სარეაბილიტაციო ცენტრებში მისჯილი, კანონით მისჯილი თავისი ამ დაავადების გამოსწორება. დარწმუნებული ვარ, ოჯახის წევრებიც ამ ნარკომანებისა მომხრე იქნებიან, რომ სახელმწიფომ ასეთი სწორი ჯანმრთელი პოლიტიკით მოახდინოს მათი იძულებითი გამოსწორება, და ბევრი ოჯახის წევრი დარწმუნებული ვარ აკყვება ამ პროგრამაში, წამოკვება, იმიტომ რომ მანამდე ყველაფერი ცადა და ვერაფრით ვერ უშველა ამ თავის ნარკომან ოჯახის წევრს. ეს იქნება ახალი ცხოვრება თავის გამოწვევებით, კორუფციით, მაიმუნობებით, მაგრამ ეს იქნება სწორედ ის ერთადერთი სწორი ეროვნული პოლიტიკის მიმართულება ნარკომანიასთან მიმართებაში, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენ გადავრჩეთ.